Ukraine a une mise à l'air de mochodash nesquem et a dit débuchant trois. Dit après soukni sogor sakhlos debari soplepsa savis a soplos ameurne ou sabar gulepsa nakhib zada badagonis karkhanas. Khavis a dit debaski gakhshre bulitsume bitos. Arteba jebirebis kakete baris kamut dinare kalapotitris ta mosakhleoba sabtkhe ekneba. Ravitsi eses tu ar imas khna tu ar gamagrde es adgili. Эти цали амас რო შეუждება, სულ ყველა შეიძლება მინგეჩაურის პასი ჩაიდაროს ეს. ბოლო წლების მანძილზე, ბოლო 5 წელში დაახლოებით 100 გექტრამდე სოფლის საძოვარი არის ქვაღორღით შეტანილი და გამოუსადეგარად გამხდარი და თითოეული წყალმოვარდნის გამო იტყურება ათეულობით გექტარი ვენახი და თითქმის ასეულობით გექტარი სახნავსათესი ფართობი. ეს ყველაფერი არის მოსახლეობის კერძო საკუთრებაში ან რომელიღაც ფირმების კერძო საკუთრებაში. Да, ратпаунда ისინი ამისგან დიდ ზარალს ღებულობენ. წლებია არ მოხდა ამხევის დაღრმავება და გაწმენდა. სწორედ ამიტომ დღეს ახლა სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით, თითქმის მეტრანახევრით მაღალია ვიდრე აქეთი კი სავარგულები და ყოველი წყალმოვარდნის გამო იქნება საშიშროება და ზემოხოდაშნის ხევი მოინახულეს არასამთავრობო ორგანიზაციის სენის წარმომადგენლებმა. მათ იმჯერის აღნიშნული პრობლემის გამომწვევ მიზეზებსა და მოგვარების გზებზე. Ამ ყველაფრის თქვათ მიზეზი არის მდინარე ხოდაშენისწყლის აუზში ტყეების შეხვა, ტყეების დეგრადაცია. ალბათ სპეციალისტების შეფასება არის ძალიან მნიშვნელოვანი. 2012 წელს გარემოს ეროვნულმა აგენტომ დადო დასკვნა, რომლის მიხედვითაც ამ კატასტროფის გამომწვევი მიზეზი არის მეწყრული სხეულები და ეროზიები და ამის თავის მხრივ ეს გამოიწვია 90-იან წლებიდან მოყოლებული ტყეების მასობრივად გაჩეხვამ. როგორც სოფელი ხორხელის მოსახლეობა აცხადებს, დატბორვის საშუალება ყოველ წუთს არსებობს. ისინი ასევე არასწორად შესრულებულ სამუშაოზე საუბრობენ და ადგილობრივ ხელისუფლებას უყურადღებობაში ადანაშაულებენ. სექტემბერ-ოქტომბერში რა უფრო მაგდროს დიდდება რა ეს ხევი და რავი რო შემოგვიواردა ეს ზოგს ღვინო ჰქონდაში რავი ზოგს 1000 რაღაც რა პადულები მენა დაიტბურა რა ეს სწორედ არ გაკეთდა ეს კი აიხვეტა ეს ლამი და ეს რაღაც ხო ამარა ის გაბიონი რო არა ჰქონდა ის პლიტა და რაღაც ხო უნდა და იქ ჩალაგება ეგ არ გაკეთდა სწორედ და ის რო გამოვარდა ისევ ჩამოყარა რა ის და გადახრამა გადავიდა ის ადგილობრივი ხელისუფლებიდან ან თუნდაც ცენტრალური ხელისუფლებიდან იყვნენ მოსულები რამე დახმარება კომპენსაცია რამე არა არაფერი კომპენსაცია პროსტა იმასე უბნოდით რომ ისო პომპა მოიტანე თუ რომ ქვევრებიდან წყალი ამოიღო თუ რა და ეგეც მე ვედრები თამოუღარით ეგ წყალი და პრობლემა დიდია ძალიან გახსნია რეკე გახსნია და წყალი და თაში რა ის ვადიდებო მაგარი წვიმების გამო დიდდება უბანზე მოდის როვი აღარიტებს კიდე კაც და ეგ არის საშუალება რა ზოგჯერ ქვევრები დაგვიწყდა ან პადლები დაგვიწყდა ან სამწლის წინ მაგალითად 4 პადოლი გამიწყდა ეს უჩი ნიშნობა ზემოხოდაშნის ხევი ასევე დიდ საფრთხეს უქმნის ალავერდის მონასტერსაც ხევის ადიდების შემთხვევაში ხდება მონასტრის მიმდებარე ტერიტორიის დატბორვა.